შეხვედრა გქონდა სამედიცინო საზოგადოებასთან, განვიხილეთ საექთნო საქმე, საექთნო მიმართულებები. შეხვედრას ესწრებოდნენ როგორც საექთნო ასოციაციების ხელმძღვანელები და წარმომადგენლები, ასევე ჰოსპიტალური სექტორის წარმომადგენლები. შევთანხმდით, რომ გაგრძელდება მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა. ამ მიმართულებით დაგეგმილი ყველა ცვლილება მორგებული იქნება იმ საჭიროებებზე, რაც სექტორს აქვს ამ მიმართულებით და მათი საჭიროებებიდან, მოთხოვნებიდან გამომდინარე და იგეგმება შემდგომი ცვლილებები. საბოლოო ჯამში, რათა უფრო ხარისხიანი სამედიცინო სერვისები მიიღოს პაციენტებმა საქართველოში. დღევანდელი შეხვედრა ეხებოდა ზუსტად საექთნო საქმესთან დაკავშირებულ კანონში ცვლილებებს. ჯანდაცვის ასოციაცია ესწრებოდა აქ თვითონ მხრიდან, იმიტომ რომ თვითონ სტაციონარული და ამბულატორიული ქსელების წარმომადგენლების მიერ დანახული პრობლემები იყო საჭირო, რომ გაგვეხმოვანებინა და რეალურად ანუ ამ მსჯელობა მაჩვენა, რომ რაღაც ეტაპები რეალურად განხორციელდება, რაც შესაძლებელია, რაც დიდ კოლაფს არ გამოიწვევს და ალბათ უფრო ასე ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაში დაიგეგმება ამ საექთნო საქმის, ანუ გაუმჯობესება ხარისხის კუთხით, რაოდენობრივი კუთხით დაიგეგმება შემდეგი ნაბიჯები.